მადლობა თავმჯდომარე. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არ შეიძლება არ დაიგმოს ის, რაც გუშინ მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ როგორც ჩანს ორივე მხარის მხრიდან ადგილი ჰქონდა აგრესიის პროვოცირებას და ეს არის ის მოცემულობა, რომელიც ალბათ მომავალში გავითვალისწინოთ. მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე დღეს უმცირესობისგან ველოდი, რომ საკუთარ განცხადებებს დაიწყებდნენ მადლობით მათი კოლეგების მიმართ უმრავლესობიდან, რომლებმაც აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ამ აგრესიის პრევენცია და შეჩერება მომხდარიყო. მეგონა, რომ მადლობას გადაუხდით პოლიციას, რომელმაც თქვენს მიმართ განხორციელებული აგრესიის უდიდესი ნაწილი საკუთარ ხელებზე მიიღო. ასევე მადლობას გადაუხდით პოლიციას, რომელმაც აბსოლუტურად ადეკვატურად იმოქმედა უკვე ინციდენტის შემდგომ და მოახდინა სამართლებრივი რეაგირება სამართალ დარღვევასთან მიმართებაში. და ასევე დაფიქრდებოდით თქვენს შემდგომ ქცევაზე ასეთი ტიპის შეხვედრების დროს. მე მჩება შთაბეჭდილება, რომ თქვენ ეხლა ნამდვილად არ ზრუნავთ თქვენ პოლიტიკურ იმიჯზე, მაგრამ მე მგონი უმჯობესია, რომ ორმაგი სტანდარტებით მოქმედებას შეეშვათ. მე არ ვიცი, როგორ გაგახსენოთ 2007 წლის მოვლენები, 2009 წლის მოვლენები, როდესაც პოლიციას, რომელსაც ფაქტობრივად დაიძულებდით დედის გინება ზოგიერთი პოლიტიკური ლიდერის მიმართ, შემდგომ იმით ხსნირით, რომ თურმე ხალხში თქვენს მიმართ აგრესია არსებობს. თუ ის გაგახსენოთ, წინას არჩენოთ ქვებს რო ისროდნენ და ჩვენს პოლიტიკურ ძალას ურჩევდით, რომ თურმე არ გავიდეთ ხალხში, იმიტომ რომ ჩვენს მიმართ ხალხს აგრესია აქვს. მაგრამ მე ეჭვმაქ, რომ თქვენი ინტერესი ამ შემთხვევაში არის ერთის მხრივ პირდაპირ კონკრეტულად ამ კომისიის საქმიანობის შაშლა, მეორეს მხრივ კი ისეთი ფონის და ისეთი, ასე ვთქვათ, სურათის შექმნა, რომ თითქოს საქართველოში არის არასტაბილური პოლიტიკური სიტუაცია და პოლიცია და ერთის მხრივ ვერ ახერხებს სიტუაციის კონტროლს, მეორე მხრივ კი ქართული ოცნება გარკვეულ პროვოკაციებს ახორციელებს თქვენს მიმართ. ამ ყველაფერს იმიტომ აკეთებთ, რომ როგორც ჩანს გეშინიათ, რომ ჩვენი ხელისუფლების მამოძრავებელი ძალა გახლავთ სწორედ კანონის უზენაესობის პრინციპების სრული დაცვა. გეშინიათ იმისა, რომ სამართლიან ქვეყანაში გვიწევს ცხოვრება. გეშინიათ იმისგან, რომ განსხვავებით თქვენი ხელისუფლების მართვისა, ჩვენ გუშინ არ გამოვიძახეთ სპეცნაზი, დრაბავიკები თვარებია დავთხარეთ, წყლის ჭავლი არ გამოვიყენეთ და ადგილზე არ გაუსწოროდით იმ ადამიანებს. მაგრამ ეს ასე აღარ იქნება, ბატონებო. რამდენადაც ძალიან კარგად ხედავთ, რომ პოლიცია აბსოლუტურად ადეკვატურად რეაგირებდა, მაქსიმალური სიფრთხილით ეკიდებოდა როგორც თქვენ ქცევას, რომელიც ასევე არანაკლები აგრესიულობით გამოიჩეოდა, ასევე იმ მოქალაქეებს, ადამიანებს, რომელთაც გარკვეული პროტესტი ჰქონდათ და მართლაც გადაამეტეს მათ გარკვეულ ნაწილში და თითოეული მათგანის მიმართ ინდივიდუალურად მოხდა პასუხისგაცემა და არა ისე, როგორც 26 მაისს, როდესაც მთელ მომიტინგეებს დაერია შეიარაღებული სპეცნაზი. ასე რომ, ძირფასო კოლეგებო, მე მოგიწოდებთ, რომ ორმაგ სტანდარტებს შევეშოთ და იფიქრეთ იმაზე, არა იმაზე, რა მოხდა გუშინ, არამედ იმაზე, თუ რა იყო მიზეზი იმისა, რაც მოხდა გუშინ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ თუკი ჩვენ მართლაც სამართლიანად შევაფასებთ მოვლენებს, მსგავსი სიტუაციები აღარ გამეორდება. დიდი მადლობა.